საკომუნიკაციო კამპანია მომავალი შენზეა. ფარგლებში საზოგადოებას ვაცნობთ წარმატებულ სამოქალაქო ჩართულობის ინიციატივებს რეგიონიდან. ამჯერად ქუთაისში განხორციელებულ შემდგარ პროექტზე ვისაუბრებთ, რომელიც განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრმა ადგილობრივი ხელისუფლების ფინანსური მხარდაჭერით განახორციელა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ინდივიდუალურ უნარებზე დაფუძნებული პროფესიული განათლებისა და დასაქმების ხელშეწყობა მიზნად ისახავს შუშუმო პირთა პროფესიული განათლების შრომის ღია ბაზარზე დასაქმებას და სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაციის ხელშეწყობას. Ქუთაისის მუნიციპალიტეტმა მხარი დაუჭირა დუალური განათლების პროგრამას, რომელშიდაც სულ 9 ადამიანი ჩაერთო. Თუმცა საერთო ჯამში პროექტის მონაწილეების რაოდენობა 32 შეადგენდა და ჩვენ 32-ვე ადამიანს გაუწიეთ დახმარება იმისთვის, რომ მათ მოეძიებინათ სამუშაო. გაიარეს პროფესიული ორიენტაციის ტრენინგები, გაიარეს ეს პროფესიული გადამზადების კურსები, ნაწილმა პროფესიულ სასწავლებლებში და ნაწილმა დუალური განათლების პროგრამაში. Საშუალებით მცირე ბიზნესთან თანამშრომლობით და საბოლოო ჯამში 9 მათგანი დასაქმდა სტაბილურ სამუშაოზე. Სტაბილური სამუშაო ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პერიოდულად ვინარჩუნებთ ამ ადამიანებთან ურთიერთობას და ვიგებთ მათ არსებულ მდგომარეობას. ისინი დღესაც მუშაობენ აქ. Იყო შემთხვევები, როდესაც გამოიცვალეს სამუშაო ადგილები ადამიანებმა. Ამ პროექტით ჩვენ გარდა იმისა, რომ კონკრეტული ადამიანების ჩართულობა შეუწყვეთ ხელი, ასევე შევქმენით კარგი მოდელი თანამშრომლობისა, როდესაც ბენეფიციარს, რომელიც მოდიოდა ჩვენთან დახმარებისთვის, საერთოდ არ ეწოდებოდა, სულ არ ჭირდებოდა იმის ცოდნა, რომელი წყაროდან ფინანსდებოდა რომელიმე კონკრეტული სერვისი. მთავარი ის იყო, რომ ისინი იღებდნენ სრულყოფილ სერვისებს, რაც მათ ჭირდებოდათ. ფაქტიურად მინიმალური დაფინანსების ხარჯზე ძალიან დიდი საქმე გაკეთდა და აი ამის საშუალებას იძლევა ხოლმე წარმატებული და ეფექტური კერძო საჯარო პარტნიორობა. ეს 19 წლის ასაკია, ეს კი 22 წლის იმედა. ისინი ქუთაისში მდებარე ერთ-ერთ ავეჯის საწარმოში 2 წლის წინ დასაქმდნენ. აქ შესაძლებლობების რეალიზება შუშუმო პირთა დასაქმების პროგრამის ფარგლებში ხდება. პირველ ნოემბერს გამიხდა 2 წელი და რომ მოვედი აქ, შევხედე სიტუაციას და გამომდინარე, მე მიგვიყვანეს დირექტორთან, ნოდარ სანიკიძესთან, გავფორმდით და უკვე 2 წელია მუშაობ, გარემოც კარგი მაქვს და ხელფასიც კარგია. ჩვენ მოვხვდით აქანე განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრი ჯადოსნურ სამყაროდან, ტრენინგის მერე მოვხვდით, გამოგვიყვანეს ლამინატების ცეხში, გარემო კარგია, კარგი ამხანაგები არის, მეგობრებსაც შევეჩვია უკვე და მეგობრობთ უკვე 2 წელია. Ოჯახს ვახმა ჩემან აზღაურებას. რასაც დაჭირდება დედიკოს და მამიკოს ყველაფერს ვახმა ამ თანხას, რასაც შემაგ ოჯახში, 40-50 ლარი. დასაქმებიდან გავიგე და დავსაქმე, პრაქტიკა გავიარე და იმის მიხედვით ვისწავლე რა. ძალიან კარგი ხალხი არიან, ცუდი არ მეთქვის არცერთთან და ძალიან თბილად და კარგად მიმიღე და ძალიან დიდი მადლობა ამ ცეხსაც და ქალბატონ სობოსაც, რომელმაც დამასაქმა და ასეთ კარგად გილზე მომიყვანა. იმედა და ასადი საწარმოს გამოცდილი სპეციალისტების განრჩევებს იღებენ და საქმიანობის დროს ითვალისწინებენ. კომპანიის წარმომადგენელი მათ პოზიტიურად ახასიათებს. კარგი ბიჭები არიან, შრომელი ბიჭები არიან, უაღრესად მონდომებული ბავშვები არიან. შეძლებს დაგვარად, რაც შეუძლიათ აკეთებენ იმას და დანარჩენს კიდე შეისწავლიან თანდათან ცხოვრებისეულად და გააკეთებენ იმას, რაც საჭიროა შრომის და საქმიანობის. ქუთაისის მერის მოადგილე ამბობს, რომ პროგრამის ბიუჯეტი ამ ეტაპზე 10000 ლარს შეადგენს და საჭიროების შემთხვევაში შესაძლოა გაიზარდოს. 2018 წლიდან ქუთაისის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა თანამშრომლობთ აქტიურად კერძო სექტორთან და ზრუნავთ შემოპირების მათ რესოციალიზაციაზე და დასაქმებაზე. პროგრამა შეიძლება ითქვას, რომ წარმატებით ხორციელდება. ჩვენ გეგმავთ, რომ ეს პროგრამა იყოს სისტემატიური, შესაბამისად გაგრძელდეს მომავალ წელსაც. წლიური ბიუჯეტი წარმოადგენს 10000 ლარს. საჭიროებიდან გამომდინარე განვიხილავთ ბიუჯეტის გასდასაც. იმედა და ასადი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების პროგრამის წარმატებული მაგალითები არიან. მათი სოციალურ-ეკონომიკური ინტეგრაცია შედგა და დღეს ისინი გამომუშავებული თანხით ოჯახებსაც ეხმარებიან.